უდიდესი მნიშვნელობა აქვს გორისთვისაც და ყველა მუნიციპალური ქალაქისთვის ადგილობრივი ტურიზმის განვითარებას. რა თქმა უნდა, გორი არის თვითმმართველი ქალაქი და მისი ბიუჯეტი უფლებას და შესაძლებლობას აძლევს შესაბამისი ინფრასტრუქტურის განვითარებას. თანამედროვე პირობებში, როდესაც ტურისტული ნაკადები მთელ მსოფლიოში მოძრაობენ და სადაც უკეთესი პირობები ხვდებათ ადამიანებს, იქ მიდიან, ხო? და აქედან გამომდინარე, უნდა შეიქმნას შესაბამისი ინფრასტრუქტურა, რომ ტურისტი ჩამოვიდეს, შესაბამისი ფასები უნდა იყოს, პირველ რიგში უნდა იყოს ხელმისაწვდომი შესაბამის კონკურენციაში რომ მოვიდეს და ჩვენ უნდა შევთავაზოთ, საქართველოს უნდა შესთავაზოს ტურისტებს მაქსიმალური უსაფრთხოება და კომფორტი. ხოლო ამ შემთხვევაში, აი, როდესაც ეს ადამიანი საკუთარი ინვესტიციით ახორციელებს რაიმე ინფრასტრუქტურულ პროექტს, საკანონმდებლო თვალსაზრისით მე ვფიქრობ, რომ ტურიზმის წახალისება უნდა მოხდეს აუცილებლად და ეს მიმართულება თუ ჩვენ გვინდა რომ გაძლიერდეს, გარკვეული საგადასახადო შეღავათებიც უნდა დაწესდეს ამ სფეროში მოღვაწე ადამიანების ის აგრეთვე უნდა მოხდეს კონტინგენტის მომზადება, იმიტომ რომ სასტუმროში, თუნდაც კაფეში ყველგან უნდა ემსახურებოდნენ ტურისტებს მაღალი კლასის მომსახურე პერსონალი და უნდა შესთავაზონ ეკოლოგიურად ჯანსაღი პროდუქტი იმისათვის, რომ ტურისტი კვლავ დაბრუნდეს და ინტერესი საკმაოდ დიდია და უდიდესი პოტენციალი არის როგორც გორში, ასევე კასპში. კასპის მიმართულებით საერთოდ არაფერი არ გაკეთებულა და არც კეთდება ახლა ამ მომენტისათვის და სამომავლოდ აუცილებლად დასალაგებელია ეს საკითხი, რომ მოხდეს განვითარება ტურიზმის.